თბილისში მომხდარი ავტოავარიის შედეგად 18 ადამიანი დაშავდა, სამგზავრო ავტობუსი ისანში 4 მანქანას შეეჯახა, შემდეგ კი სასტუმრო რიჩის კედელს დაეჯახა, თვითმხილველების განცხადებით მძღოლს ჩაეძინა, თავად მძღოლი კი აცხადებს, რომ მძღობრიდან მუხრუჭი გამოვიდა, შემთხვევის დროს ტრანსპორტში 20-მდე მგზავრი იჯდა, ისინი მსუბუქი დაზიანებებით საავადმყოფოში გადაიყვანეს, ადგილზე მობილიზებული იყო პოლიცია, სასწრაფო დახმარებისა და სამაშველო სამსახურები, გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 176 მუხლის პირველი ნაწილით დაიწყო, რაც სატრანსპორტო საშუალების ექსპლუატაციის ან უსაფრთხოების წესის დარღვევას გულისხმობს, რამაც ერთი ან რამდენიმე პირის სხეულის დაზიანება გამოიწვია.